Zulugiani ședea ghidea verțam sahurze, geladze, mumzade boli criticului, da, scrunidan meore, dres, nobili gahtarom, culturii sa ministros, gadați cu atelebet, Gheorghi Ciubinașului, sahelobis, eronul centru și auditi șeuida. Ești mașini mohtar, oța mețnerebi, da, scuna sărdnen. Document și gelatis, gomareoba, savala locia pases, ga, critiques Zulugiani, ministru, bizros, ga, horțele boli, samușa oebi. Sagulis, cumorom, da, scuna centru, sa patriarcom, da, ucote, amart, ma didebele eclesies, gelaci și acnilum, soves, crezise, oficialului comentarii, gergerobi, targa ucote. Tebia protopresui termasu, e dacem dres medie sutrarom. Culturii sa ministru, stan cidrut, hanem șromlubag, da da scuna șesad zlua, politicuri miznevisui, carco ulici gupevi i reneptene. Ciubineșulis centrși, X a dat gelatis, samunastro complexis, mdgomare obi sam saholi, saganga șoda, unzimesi dascuna momzada, haldilidan culturi sa ministru smir mi vlenili uțrebis, și da auditi imușaubsta, centris finansur sakmianobas șeis saulis. Auditi შესახებ ჩვენ გვეცნობა დასკვნის გასაჯაროვებამდე, ამიტომ რამდენად არის დაკავშირებული ვერ გეტყვით და რა სამსახურება ესეც არ ვიცი. რა საქმეს გაწევენ ესეც არ ვიცით, რისი შესწავლა სულთან, რა უნდა გაკეთო. Auditi ფინანსებს სწავლობს. Ну, ჩვენი ფინანსების შემთხვევაში ცოტა სასაცილოდ გამოიყურება. Auditis უწყებაში გაგზავნა შესაძლოა ქართველი მკვლევარებისა და სპეციალისტების მიერ გუშინ გამოქვეყნებულ მრავალგვერდიან უმძიმესი შინაარსის დასკვნას უკავშირდებოდეს. Თვითნებურად დაზიანების დაფარვის მიზნით ძველი ფრესკების ფალსიფიკაცია, რესტავრატორთა გემოვნებაზე დაფუძნებული მხატვრული ინტერპრეტაციები, მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს და მის უძველეს მხატვრობას აზიანებს, ავთენტურობას უკარგავს და ამასთანავე უხეში ჩარევის შემდეგ შელამაზებული ფრაგმენტები არ უყვევს საერთაშორისო სტანდარტებს, ასევე უხეშად არ უყვევს პროფესიულ ეთიკასაც, ვკითხულობთ დასკვნაში. თავი და თავი პრობლემის იყო არასწორად მოწყობილი სახურავი და შემდეგ ძალიან დაგვიანებული და ისიც დიდწილად არასწორი ღონისძიებები, რომლებიც გატარდა ამ პრობლემის გამოსასწორებლად. Მეთოდოლოგიურად არასწორად წარიმართა კედლის მხატვრობის კონსერვაცია. Ну, ეს დამატებითი ფაქტორია კიდე, რომ იქ, ვთქვათ, გამჭვირვალობა პროცესის არ იყო, ვთქვათ, ინფორმირება არ ხდებოდა შესაბამის დარგის ექსპერტების. Აგენტოა წესით პასუხისმგებელი ამაზე, მაგრამ ნუ რამდენად რამაზე საერთარი დღეს აგენტო პასუხისმგებელი ძნელი სათქმელია. Დასკვნაში ასევე მოცემულია, რომ წულუკიანის მიერ მოწვეული ქართულ-იტალიური ჯგუფის ჩარევამ ძეგლის მდგომარეობა საგრძნობლად დაამძიმა. Წარმოსახვითმა რეკონსტრუქციამ და ძეგლის სრულმა კონსერვაციამ არასტაბილურ ადგილებში მონასტრის მდგომარეობა გააუარესა და ყველაზე ცუდი ისაა, რომ კედლის მხატვრობა მიმდინარე დაზიანების პროცესშია. Ისე კარგავთ როგორც ავთენტურ მხატვრობას, ისე გამოყენებულ ადგილებს. Ველოდებით UNESCO-ს დასკვნას. Თუმცა როგორიც ადგება სიმართლე რომ გითხრათ, არ ვიცი, ალბათ ეს იმაზეა დამოკიდებული, როგორ იქნება ეს დასკვნა. Და თუ მძიმე იქნება, შეიძლება დამალონ ისე. Შეუქცევადი პროცესები გელაჩი არასწორი მოწყობილი სახურავით დაიწყო და არასწორი მეთოდოლოგიური მართვით გაგრძელდა. Შეინიშნება ყველა ტიპის დაზიანება, შედეგები კი ყველაზე მკაფიოდ კედლის მხატვრობას ატყვია. Დასკვნის მიხედვით არალეგალური სამუშაოები მერაბ ბუჩიკურის გუნდმა ჩაატარა და როგორც ცნობილია საპატრიარქოს გადაწყვეტილებით შეწყდა. დასკვნა არ წაუკითხავს სამუშაოების ხელმძღვანელ მერაბ ბუჩიკურს, რომლის სახელიც დოკუმენტშია მითითებული. Ათზე მეტი სპეციალისტი აწერს ხელს ჩუბინაშვილის დასკვნას. წაიკითხეთ დასკვნა, ესმინდა რომ გკითხოთ. Არა, როცა არა პროფესიონალები წერენ დასკვნას, შევთვის არა საინტერესო. Pur este o treabă de atenție, și cu o zi cu lumea, da? Nu poți vedea să mă vedea, hane sau vei, hane de ore, hane o vei, fel de datorie, mișe, hane o vei, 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 შეიძლება გარკვეულ ჯგუფებს ამის გამოყენება პოლიტიკური მიზნით უნდათ, მაგრამ ეს რა თქმა უნდა სწორი არ არის. ასე გამოეხმაურა საპატრიარქოს პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე ჩუბინაშვილის კვლევითი ცენტრის კრიტიკულ დასკვნას გელაცის შესახებ დღის ბოლოს და თქვა, რომ ცენტრის დასკვნა შესაძლებელია არასახავდეს რეალურ მდგომარეობას. Არ არსებობს არავითარი საფუძველი იმის, რომ კულტურის მინისტრი, კულტურის სამინისტრო, კულტურის მინისტრის პირველი მოადგილე, მე ძალიან ახლოს ვიცნობ ამ ადამიანებს, ვიცი რამდენად გულშემატკივრობენ თამათა მდგომარეობას და ვიცი, რომ სამინისტროს მხრიდან ეკლესიასთან მჭიდრო თანამშრომლობაში ყველაფერი კეთდება. შეიძლება გარკვეულ ჯგუფებს ამის გამოყენება პოლიტიკური მიზნით უნდათ, მაგრამ ეს რა თქმა უნდა სწორი არ არის და არ შეიძლება პოლიტიკა დაუკავშირდეს იმ ციკლს, რომელიც ესოთი მნიშვნელოვანი კვლევა შეიძლება ჩაატარა ერთმა გარკვეულმა ჯგუფმა და ეს ამ ჯგუფის კვლევა არასახავდეს რეალურ ვითარებას.
Ciubinașvilis centris hemzvaneli ambobs rom khelovnebis istorikosemma ketils indisierad imushaves da obiekturi surati tsarmoadgines. Dascuna aris is rats aris, es chveni sakme ar aris vin ra rodis rogor mohta, amas sva uts'ebebe gaarkveven, chveni sakmea vezebot gzebi rogor gadavarchinot is rats darcha maints. Gelatis monastershi ganvitarebuli mouvlenebis gamo partia Lelo pasuxis mgeblobas pirdapir kulturis ministr Tea Tsulukians akisreps. Parlamentis pirveli vitsespikeri Giavolski ki khelisuflebis braleulobas ver khetavs da momxtarshi isev medias adanashaulebs. Iradat Tea Tsulukianis kulturis ministris pasuxis mgebloba danashaulebi rats xdeba gelatstan mimartebashi. Ustrapesad dados mokhmedebis გეგმა თქვენ ამას პოლიტიკურ რაკურსში იღებთ, აქედან გადაზელთ, გადმოზელთ და აცხობთ ახალ ნამცხვარს, რომელიც გინდათ რომ საწევლავი იყოს ერთისთვის და სიტყვეებო მეორესთვის. არა, ვერ ხედავ. Ძეგლის სრულფასოვან გადარჩენაზე სწორი მეთოდოლოგიის განსაზღვრამდე საუბარი ვერ იქნება. წინ კი კიდევ ერთი ამჯერად UNESCO-ს მიერ დაწერილი დასკვნა გველის, რომელიც შესაძლოა მძიმე შინაარსის შემთხვევაში მინისტრმა წულუკიანმა ისევ დამალოს. მანამდე კი ჩუბინაშვილში ხვალიდან აუდიტი იმუშავებს და შესაძლოა ერთ-ერთ უძველეს სახელოვნებო კვლევით ინსტიტუტსაც პრობლემები შეუქმნას.